ვარსკვლავი 16 წლის მოცეკვავე ანანო უნდა ვიხსნათ ჯოჯოხეთისგან. 80 წელს გადაცილებული კაცი ნამდვილ სატანად მოევლინა ბავშვს. კაცი, რომელსაც მხედველობა უჭირდა და დამოუკიდებლად გადაადგილებაც კი არ შეეძლო ნორმალურად ჯოხის გარეშე, საჭესთან იჯდა. ანანო კი ცეკვის რეპეტიციიდან სახლში ბრუნდებოდა, მაგრამ ვერ დაბრუნდა. რეანიმაცია, დადუმებული ექიმები და ბოლოს ყველაზე საშინელი ფრაზა. გადარჩენის არანაირი შანსია. აქაც გითხრეს, რომ ძალიან მძიმე იყო და იმედს ვერ მოგცემდნენ ვერაფერს. და 3 დღე იყო კრიტიკული თუ გადალახავდა. 3 დღე გადავლახეთ. მე უკვე გვეგონა რომ всё. აღარაფერი აღარ იქნებოდა და მეოთხე დღეს დაიწყო ტვინმა შეშუპება. თუმცა უფლის ასწავლით და კვალიფიციური ქართველი ექიმების დამსახურებით ანანოს გულმა ფეთქვა არ შეწყვიტა. ქართველმა გმირმა ნეიროქირურგმა კი ნამდვილი სასწაული მოახდინა და ნახევრად მკვდარი ბავშვი ფაქტობრივად გააცოცხლა. თავზე ჩატარებული 2 ურთულესი ოპერაციის შემდეგ ანანო ხელმეორედ დაიბადა. მაგრამ გოგონა სასწრაფოდ უნდა გადავიყვანოთ საზღვარგარეთ, რადგან საქართველოს კლინიკებში ჯერჯერობით არ არის ის აღჭურვილობა, რაც ამ ეტაპზე სჭირდება ანანოს. ისევ უნდა იფრიალოს მისმა კაბამ სენაზე, ისევ უნდა მოისმინოს აპლოდისმენტების მქუხარე ხმა დარბაზიდან. არ უნდა დავუშვათ, რომ საქართველოს ამომავალი ვარსკვლავი მთელი ცხოვრება ინვალიდის ეტლს მიჯაჭვული დარჩეს. უცხოელი ექიმები უკვე ელოდებიან ჩვენს გოგონას, მაგრამ რაქნა საბრალო დედა, ხოლო ტრანსპორტირება 22,000 ლარი ჯდება. ჯანდაცვის სამინისტროს დაფინანსების ლიმიტი საქართველოშივე ამოიწურა. რას გვირჩევთ ჩვენო მეგობრებო? მივატოვოთ ანანო? სამუდამო ხეიბრობისთვის გავწიროთ ეს ანგელოზი. ჩერნოვეცკის ფონდი თხოვნით მოგმართავთ საქართველოში მცხოვრებ ყველა ეროვნებისა და ყველა რელიგიის ადამიანს. სიკეთეს არ აქვს ეროვნება, სიყვარულს კი მხოლოდ ერთი ღმერთი ჰყავს და დღეს თავად უფალი გვევედრება თავისი შვილის 16 წლის ანანოს გადარჩენა. თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.